ჯერ კიდე იოანე დამასკელი გსცემს ამას პასუხს, რომ ბოროტება ღმერთს არ შეუქმნია და მერე ჩნდებოდა კითხვა, რომ მაგალითად თუ ღმერთმა ადამიანი შექმნა და იცოდა, რომ ის დაეცემოდა და ბოროტებას აირჩევდა, მაშინ რატო შექმნა? ამასაც გასცა იოანე დამასკელმა პასუხი. თუ ადამიანი ირწმუნებს იმას, რასაც ეკლესია ჩვენ გვასწავლის, რომ ჩვენ ედემის მიღმად არჩენილები ვართ და რომ სოფელი ბოროტებასა ზედა ძევს და თავადი ამა სოფლისა ყოველთვის ეცდება ადამიანის შევიწროებას, რა თქმა უნდა, უსამართლობა აღარ გაგვიკვირდება. ყოველ ოთხშაბათს 18:05 წუთზე ღვთისმეტყველების საათი წამყვანთან დეკანოზ გიორგი ხანთაძესთან ერთად. თუ ადამიანი სასწაულის შედეგად მოხდება მისი რწმენაში მხოლოდ სასწაულის შედეგად გამტკიცება სულ ყოველთვის, მაშინ ესეც იძულება იქნება ღვთისგან ადამიანმა, რომ ირწმუნოს და მისი გზა აირჩიოს, იმიტომ რომ სასწაულით შეშინებულმა შეიძლება იმ მომენტში აირჩიოს, მაგრამ თუ მისი ნება არ არის შინაგანი, ის მაინც უარყოფს ამას.